გამარჯობათ, მე ხო გითხარით, დღეს არ მოგაწყენთ მეთქი. ანუ მთლიანობაში და სინამდვილეში. ნუ ვიდეოს რო ვწერ ცალკე თემაა და თან ხო იცით თქვენთან ერთად უფრო მეხალისება. ეს საჭირო ნივთია, ეს საჭირო ნივთია იმისთვის, რაღაცა ეხლა მჭირდება. ეს უნდა ჩავიცვა. იმიტომ რომ გარეთ უნდა გავაკეთო საქმე და ჯერ ის რომ სუფთად შევინარჩუნო ეს ტანსაცმელი, იმიტომ რომ ხორცი უნდა დავჭრა, ასე ჯობია. იმიტომ რომ მერე თუ მაგალითად აქ რაღაცა მოგეწუწა, მერე ასე იზავ. დიდი ხანი გეყოფა. ხაშლამა დავდგი. ეხლა სალიანკა. სალაკას რაც გადავეკიდე. უნდა ისა ვქნა. ჯერ წავედით და დავჭრათ ხორცი. ეს ჯერ არ აგოღდება, მაქანია ბოლოზე მაღალზე მიდგა და ცოტა ხანი იყოს და მერე ჩავუწევ და თან აქ ვიქნები, რომ მოვქაფო. მოლოცვები მოდის და მოდის. ეხა ეთული მირეკავდა, მაგრამ ვერ ვუპასუხე, იმიტომ რომ აი მე ეს დახეული ის როგორ არ უხდება ამ ტერიტორიას, მაგრამ არა უშუალოდ ცოტა ხანიც რა, ეს ხო გარეთა ნაწილია და მოიცადე, გავასწორო ლამაზად და გადასაგდები ადგილია, ამას მივხედავ. რამდენი ხანია მაგას ვაპირებ, მაგრამ მაინც. ორი წამით ხალხნო. არ ვიკეთებთ მას, არა. გაკეთებული მქონდა და მეშლება აი მეებით, აი ეს რო არა მაქვს კარგად გაკეთებული. უი, ეგაც მქონია. რამდენი რამე მქონია და განა მაქვს გაკეთებული ნორმალურად. არა უშავ არა, სანამ სტუმრები მომივლენ, მთავარია წყალი მოვიდეს, რომ შრალად ბანაობამ არ მომიწიოს, იმიტომ რომ წყალი ეხა განახებთ მაქვს ძალიან ცოტა. და ზუსტად დღეს არ მოდის წყალი. დღეს რომელზეც უფრო ყველაზე მეტად მჭირდება, აი წამდაუწუმრო იმას ხსნი, რომ ბაქა, სად კიდე სადა მაქვს? შორენა სანამ წნევა აუწევს, კიდე აჰა, აქ გავიკეთოთ. შეხედეთ წყლის რაოდენობას ნახევარზე ცოტაა დაბლა. და ძალიან მჭირდება, მოკლედ წყალი. ეხლა ამას გავთიშავ მატორს, იმიტომ რომ ხმა აქვს ცუდი რა. ასე. ხო არ გადავცვივდებით ხალხნო? არ გადავცვივდეთ რა. ახალი ტელეფონით. ეხა მაქვს ძვლიანი ნაწილები, ხა ძვალს ხო ვერ დავჭრი ფიზიკურად. ამიტომ ცოტ-ცოტას მოვაცლ და დანარჩენს ისევ ჩავდებ მასათი და დანა. ეს დანა კაია ხორცებისთვის. აი მე ესე უნდა თუ ვაქანებ, გადამივარდებ. ნუ იღრინებით. ე სალიანკასთვის უნდა დაჭრა პატარებად ხორცი, მეტად რბილი. ანუ ნახე. აი ესეთი ნაწილი არის. ეს მოვაცალე, ეს ძვლიანი დავტოვე, ანუ სოუსისთვის რაღაცისთვის გამოდგება. საქათმეში არ შევსულვარ, ჯერ ისევ ცოცხალია ჩემი ქათამი. მშვენივრად გამოიყურება. ვნახოთ, აი ამ კერძს ვაკეთებ პირველად. ერთი ვიცი რომ უნდა მოვხარშო და ხახვი მოვხრაკო მერე. დანარჩენი არ ვიცი. მაგრამ რა გინდა კაცო. მაგის მეტი რა იცის Google-მა. ლაშა დამირეკეო, მაგრამ აი რომ მოიხარშება დამირეკეო, ხო და Google-ზე უკეთესი იმის არის, რომ ლაშას დაურეკო, რომ თუ არ გამოვა იმას დავაბრალებ, შენ ესე არ მიხარი მეთქი და თუ გამოვა ხო, ჩემი ხეირია. ანუ და Google-ის შემთხვევაში რომ Google-ს დავეკითხო და არ გამოვიდე, მეტყვის რატო არ დამირეკეო. ამიტომ მოდი. გამოსვლა და არ გამოსვლა დავაბრალოთ იმას. კაი რა, როგორ უნდა გააკეთო ერთი. ვფიქრობდი, რომ ერთი ქათამის დავკლა მეთქი და გავაკეთო შქმერული. ხო და მერე მივხვდი, რომ რაც მოდი რა. დაყენდი. იმიტომ რომ ხა თუ ხო ხვითმიველი ჩემ დაბადების დღის სუფრამდე არ მინდა ეგ. მაშინ საერთოდ არ მინდა. ნუ ჩხუბობთ. ერთი ნაჭერი ხორცი დამივარდა. ლაშა მოგაიგოს, შეიძლება გამაყოლოს თან. პატარა რა, ოღონდ ეგეც ძვლიანი, აი ესეთი რაღაცა იმისი. ნეკნის, ანუ ხორცი არ აქვს პრინციპში ზედა. დახოცეს ერთმანეთი. რაო დედას ცხოვრება. ნუ ინახე ეს ზურბილია. პატარობაში, ბავშვობაში, აი დედა რო ხორცს ჭრიდა და აი დაჭერა რო უნდოდა რა, ხო ყოფილა შემთხვევა რომ აი ეს დამიჭირა და ესე ვჭერდი ხოლმე და ესე აჭრიდა. აი ეგ მაგის თქმას მერჩივნა რომ მოვეკალი, იმიტომ რომ ანუ ამას ვერ ვეხებოდი. კუმ ხორცს ბავშვობაში ვერ ვეხებოდი, მეგონა მოვკვდებოდი. აი არ შემეძლო და ძალაუნებურად აი ესე მეჭირა. არ შემეძლო, არ ვიცი რატო, აი რა შუაში ეგ, მაგრამ არ შემეძლო. ვერ ვეხებოდი ხორცს. დღეს კატებისთვის მარტო ეხა თევზი მაქვს ამათთვის ჩაყინული, წვრილი კატებისთვის თევზი მოვიტანე რა, წინა კვირას ბევრი იყო წვრილი და გადაყრა დამენანა იქ. წამოვიღე, გავრეცხე, იმიტომ რომ მარილიანი იყო და ცოდოები არიან ხოლმე და პატარა პარკებში ჩავალაგე და ჩავყინე რა სუფთად. ეხა ადუღებულ ცხელ წყალში გავატარებ ხოლმე რომ გალხვეს და ძალიან გაყინული არ იყოს და ვუყრი და ეხა ეგ დავუყარე და ჭამეს. მაგრამ საკმარისი აი ამას ასე გავუსვა. აი სადაც არ აი რა ვიცი, 9000 იქით რო იყვნენ, იქიდან მოვლენ. ამ ხმაზე იციან, რომ აქ რაღაც ხდება. ვიღაცას მოხვდება. შენ სხვათა შორის დაიცადი აი ეს, აი იმას დაგიგდებ, ტყლარჭია რაღაც. აჰა, აბა სათითაოდ შემიძლია 1 2 3, აჰა, მეოთხე, ოთხი. ეს მამალი კატა არ ჭამს არაფერს საერთოდ, რავი, დიეტაზეა. დედა როგორც იტანჯება. დიეტურია, გენაცვალე, საქართველის აჭამ. ამ კერძებს ვაკეთებთ ხოლმე ძველებურ ქვაბში. აი ეს ალუმინის მამაპაპურ ქვაბებში. ძირითადად ეგენი მაგისთვის მაქვს. და ხორცეულობა კეთდება მაგაში. სანამ სკოლიდან მოვლენ, მინდა რომ მანამდე მქონდეს ყველაფერი გაკეთებული რა. საჩქარო არ არის, მაგრამ უბრალოდ მინდა რომ წყნარად მშვიდად დაველოდო სტუმრების მოსვლის დღეს. დროს. აი საქეიფო ოთახიც გამოვასუფთავო და ეგა. გუშინ ესე ვიყავი, რომ ვაკეთებდი საჭმელს, თან მეფიქრებოდა, რომ აი კიდე რა გაქვს გასაკეთებელი რა და რო აი რიგის დამიხედვით ხო იცი რა რის მერე უნდა გააკეთო და რო ვატყობდი, რომ ბევრი რაღაცა მქონდა ისე დაბინდებული იყო და ბევრი რაღაც მქონდა დარჩენილი, მაგ დროს მეშლება ხოლმე ნერვები, რომ ვერ ვასწრებ. და მერე ჩემ თავთან მაქვს ხოლმე გასაუბრება. მე რა, რო ვერ ასწრებ რა, ჩემ თავს ვუთხარი გუშინ. ანუ რა ხდება? რაღაცა მასტერ-შეფის ლიგა არის, რაღაცა, რას ქვია ვერ ასწრებ? ან თუ ვერ მოასწარი რა შავდება? ხო და მერე მივხვდი რომ არაფერიც არ შავდება, ვერ მოასწრებ, დღეს გააკეთებ. და დღეს უკვე ყველაფერსაც მოასწრებ რა, გაკეთდება თავის, ახლა ხორცს თავზე უნდა დავადგე და იხარშოს და მე უნდა უყურო რომ მოიხარშოს. მოიხარშება რა, ხაშლამას რა ვის უნდა. ამასაც ანალოგიური, ხა ხო ვეღარ დამიჭრია. ბოლო-ბოლო ქათამს მივცემ ცულს და თავს მოიჭრის. მე თუ არ მეძლება.. ორი დღეა მელოდება ის უბედური დაიღალა. ან დამკალი ან შევჭამ საჭმელსო და შეჭამაზე ეღარ მაინც. აი მე ეგ არ დაიყივლო ეხა თორე შენ მოგაჭერი თავი. კაი ის კი გამოვა. ზომა უნდა მოვხარშო მაინც. დამიანი არ მინახია რამდენი ხანია ჩემი მაზლის შვილიდან. დღეს თუ ისე მოახერხეს რომ მოვიდნენ, აი ისეთი სიცოცხლე გახდა, ისეთი სიცოცხლე რომ რა იყოს. რავი, ვეღარ მოვახერხეთ ეს ამბების, რემონტის ამბების და სკოლის საყიდლების და იმის იმაზე, რომ ლილოში ჩავსულიყავი. თან მანქანა არ იყო ტეხას მოტორზე გატარებული ჩვენი. ხო და ისა. უფლება არ ქონდა რა გასვლის, ჯარიმა მოგვივიდოდა. მოგვივიდოდა რა მოვიდოდა. ხო და ვერ მივდიოდით. და ისე მოხდა, რომ არ მინახია ჩემი დამი. დანიელი. დამიანე. დედა, მერე ვა ეგ ორი სახელი ერთმანეთში. დანიელი თორნიკესია, დამიანე ღვიჯაზი. რო კითხობ, შივრები არიან ეხა ესენი. დავუგდებ და შემომხედა. დავუგდე და კატამ ამომხედა. შიერი რო ვიყო, მეც შევჭამ ამას რო დამიგდებენ და ეს არა. ეს სხვა პარკში უნდა გადავიტანო და რა ვიცი. მე მგონი სხვა არაფერი არ უნდა გავაკეთო ამ ხორცით და საკერძეც ისა გადავიტან სხვა კერძში და სხვა პარკში და ჩავყინე. ისე. კი არ არის კაი იმის გამხვალის ის, მაგრამ ამდენი არ მინდა და. იცი როგორ ვიზავ? ორ პარკში გადავიტან, რომ მერე რო ერთი ცალი ავიღო, ვიხმარო. ზოგადად მასე ვაკეთებ ხოლმე ყოველთვის რა და ეხა ეს მასიურად დიდია გაყინული. სავარაუდოდ დღევანდელი დღისთვის, რომ სულ გამოეყენებინა იქ ხაშლომისთვის, მაგრამ მაინც ბევრი არის. მეზარება თორე ბლინჩიკებსაც გავაკეთებდი. ნამეტანი მამივიდა გენაცვალე. ნამეტანი იყო ეხა ეგ ჩემთვის. ახალი წელია ქალი. ყავა, აი ვლოგი რო ჩავწერე, ყავა ხო არ მქონდა ბოლომდე დალეული და სანამ მე რაღაცა გავაკეთე და გამიცივდა ეს ყავა, ვდექი და ახალი მოვიდუღე. ხო და სანამ ვლოგი დაიდებოდა, ეხა შეიძლება დაიდო კიდეც. აღარ მინახია, დავიბან ხელებს და სანამ ვლოგი დაიდებოდა TikTok-ზე ხო, ეხა პირველი არა, პირველი თქმა რა, რამდენჯერა მაქვს ნათქვამი, რომ მიყვარს TikTok-ით სქროლვა. აუ, აქ კი არ მიყვარს იმებს რო ვყრი ხოლმე, ეხა უცბად ავხვეტავ, რასაც არ შეჭამე, რომ გუზები კი აღარ არიან, მაგრამ არა სასიამოვნოა. ხო და TikTok-ს სქროლავდი. ვაიმე ხალხო, არ დაიღალენი თამუჩასი და ქეთის იმით. გარკვევით ვინ ვის ლაივში რა თქვა. რა არის? რაღაცა ძალიან ვარსკვლავური წყვილია მართლა თუ ხო მშვიდობა გვაქვს. საქართველო უჩაზე და ქეთიზე რატო ლაპარაკობს? არა, ლაპარაკობს ეხა შეიძლება თქვა, რომ კაი რა დავიღალ, მართლა დავიღალეთ რა კარგი. მაგრამ შეიძლება ადამიანს 2 და 3 საათი ლაივი იმიტომ გქონდეს, რომ მაგათზე ილაპარაკო. აი მე დაბადების დღის მოლოცვები მომდის ძალიან, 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 ძალიან ბევრი, ბევრი, ბევრი. ხო და ეხა დროს რო ვიხელთებ, აუცილებლად მადლობას მოგიხდით ნაწილს მაინც, სანამ სრულად გავალ ბოლოში, რომ ბევრს მოგიხადოთ მადლობა. და მაგრამ ის აუცილებლად, ვიცი ხოლმე კიდე გვიან ღამე რო დავწვევი. ეგრევე ხო არ ვიძინებ, არა, ტელეფონი მიჭირა ხოლმე ხელში და აი გვიან ღამე შემოგეხმიანებით ყველას და უდიდეს მადლობას მოგიხდით ხალხნო. ამ რავი ამ ხელა სითბოსთვის, აი არ ვიცი, ზღვა ემოცია. ეხა აღარ, ბარემ აი ეს ვქნა რომ ხელები დავიბანო და ისა ვლოგი დაიდებოდა და კომენტარები ჩაურთა.. მე მგონი იყოფა რა, ეხლა უნდა დაგანახოთ. მოიცადე. გაყინულია ეხლა აქეთა მხარე და ვაიმე ერთი წიწილა ისეთი პატარა ხალხო, იაპონკის იაპონკა არის. ეხლა უნდა განახოთ, აი მაგით უნდა დავასრულო ვლოგი. არ იყოფა, ნახეთ. არ იყოფა გალო იმ ჭამელი ხალხი მოგვდის სტუმრად, რა იყოფა, აი და დაამადე. ჩვენ სახლში ხორცი იჭმევა, რა ვიცი რა. სტუმრებიც აი რო იტყვიან, სულ ესეთები, აი კახური ჟინით. აი ხაშლამას რო პატივს ასცემენ ეგეთი ტიპის. ხო და ატექი ჩაყარე ქალო, რომ მერე ერთმა რო გადაიღოს მეორეს რო უნდოდეს, ისა რა ქვია. არ მოეხათროს, რომ ჯიგრულად გააკეთე. გაყარე რა. აი ეს. ავადრე ლაშამ მოიტანა კამეჩის ხორცი. მე ეგეთი გემრიელი ხაშლამა არ მიჭამია, რაც მე იმ, რავი, აი გემრიელესი იყო ხალხნო. კამეჩის ხორცით გაკეთებული ხაშლამა. იმ ერთადერთხელა მაქვს ნაჭამი. ხო და ხო ამბობენ ფეხმძიმებისთვის არ შეიძლებაო კამეჩის ხორციო და მაგ დროს იყო თამუნა ფეხმძიმედ მარიამზე პირველ 11 წელი ხო არ ყავდათ და მარიამზე იყო ფეხმძიმედ, ისე რომ არ ვიცოდით და კამეჩის ხორცის ჭამა ის ერთი მოტანა, რავი, ერთ-სამჯერ მოვხარშეთ რა. და სად მერე გავიგეთ რომ ფეხმძიმედ არის და ბოლო მოხარშვისა აღარ აჭამა, რომ არ შეიძლებაო. კალო, სანამ გავიგებდით, სიყმე დავიბნელეთ და რა ვიცი კაცო, ჩვენივრად ესა 9 თვიანი დაიბადა ბავშვი. რო ამბობენ რომ ესაო ჩახარშულიო, იბადებაო კანითო, 9 თვეს გადასცდებაო, სპილო ხო არ არის? საწა. მშვენივრად დაიბადა. აჰა, მოკლედ. ეს გადასაყოფი აღარ არის, თუ ამოიღებ და გაალხობ, ეგრევე უნდა გაალხო. ნაწილ-ნაწილ ჩასადები ის არა, ეხა პარკს მოვიტან და ჩავდებ სუფთაში. ვაიმე, ის არ ჩამექაფოს. თუ ხო, მართლა არ ჩამექაფოს ხალხო. ამ ესე მალე უღდებოდა, მალე 15 წუთში, მაგრამ მოვიდოდ. ერთი დავიბანო ხელები უცბად. წყალი კიდე არ მოდის. აბა. ორი წუთი დაგაპაუზებთ და მოვალი ახლავე. ხრცე. აი კაი დროს მიველი რა მოვქაფე და ეხლა კიდე იქ უნდა ვიყო. აი ეს ჯამი მიყვარდა უზომოდ, ეს არის ძველებური იყო. და ქაფქირი უნდა ამეღო ეს ნახვრეტებიანი კოვზრიც უნდა მომექაფა და დილას გავრეცხე ეს და დავდე რანაირად მივეჯახი აი ამით თუ რაღაცა და გინიდან გადმოვაგდე. და რეცხილი საწოლიდან. ეხლა მე და ხო ნაგავიც გასატანი მაქვს. ეხლა ერთდროულად მომივიდა ეს რაღაცა, ეს უნდა შევინახო, ეს უნდა დავდგე, იქით უნდა მოვქაფო და 2000 კატა დადის აქ. ეხლა სულ ყველას გავკრებავ იქე და ჯერ ამას მოვქაფავ. იქ არავინ არავა დაბლა რამდენი უყრი. ეხლა მოვქაფო ეს და მართლა ჩემი გარეცხილი გას ისე კარგად გამოიყურება, გახეხიმ რომ როგორ ბედნიერი ვარ ღმერთო ჩემ. რა უბედმობაა ეს? ვაიმე, სულ გული მეწვის. რო ვიცი, როგორ დუდუნებით გავხეხი. გაჭირჭოდა თუ რა მოვიდა ამ ხორცს. ანუ ეტეოდა და ეხლა აღარ ეტევა. კაი, რაც არაფერია, შველება, ერე შველება, გაიხეხება რომ მორჩები ყველაფერს რა. ვსიო. მაგაზე ნერვიულობ და მაგაზე ჯავრობ და დარდობ. ეხა ჩაუწევ და всё, თავისით ითუხთუხებს. ვინც მირეკავს და მილოცავს. საჭმენია. დაგემშვიდობებით ახლო, მადლობა ყველაფრისთვის.